მოგესალმებით მებოდადებო დიდება უფალს. შეგვეწიოს უფალი მამაზე და სულიწმინდა. დიდება უფალს. დილამშვიდობისა საქართველო. ვაკურთხოთ ჩვენი იმერეთი. ჩვენი საქართველო. თქვათ პირველი ფსალმუნი. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდას რახვასა უღმთოთასა და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთას არა დაჯდა, არამედ ჯულსა უფლისას არს ნება იმისი და ჯულსა მისას რახავ იგი დღე და ღამე. და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწალსა დინელსა წყალთასა, რომელმან გამოსეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ და ყოველივე რაიცა ყოს წარემართოს მას. ვანის მთებია ძმებოდადებო ჩვენი ქუთაისი, ჩვენი იმერეთი დიდება უფალს. თოვლი ჩამოვიდა, ჩამოგვაწვა მთებზე. ფსალმუნი პირველი. და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწალსადინელსა წყალთასა, რომელმან გამოსეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისი არა დასვივენ და ყოველივე რაისა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უხდონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგენ უხდონი საჯელსა, არცა ცოდვილის რახვასა მართალთასა, რამეთ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უხდოთაი წარწყმდეს დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწამარადის და მრავალ ჟამიერ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. საღორეა გავაფრთხინოთ. ფსალმუნი მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი და მრავალმა აღდგეს ჩვენზე და მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა, არ არ ცხოვრება მათი ღვთისა მიერ მისისა, ხოლო შენ ღმერთო მწე ჩემდა ხარ, დიდება ჩემდა და ასამაღლებელ თავისა ჩვენისა. ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღავთ ვყავთ და შესმა ჩვენი მთით წმინდით მისით ღმერთს. მე დავწევ და დავიზინა და განვიღზე რამე თუ უფალი მწე მეყო მე, არა შემეშინოს მე ბევრეულისაგან ერისა, რომელთ არა იგი გარემო მისვეს მე. აღდექ უფალო მაცხოვნე ღმერთო ჩემო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი რომელნი მემტერნეს ჩვენ ამაოთ, კბილნი ცოდვილთანი შენ შეჰმუსრენ, უფლისაი არს ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. ფსალმუნი მეექვსე. ძმებოდადებო, ღმერთო გაგვაერთიანე და გვახსნევიე თავი ამ ვაჭრებისგან, ყობოიებისგან, ურჯულოებისგან, შერგმობელებისგან უფალო. ღმერთო, გაუშეშე ხელები სახლების მაშენებლებს. აივსო ლოგინი ფეხებით უფალო დაგვეხმარე. ყველგან აშენებენ სახლებს ქართველი აღარ დარჩა ქვეყანაში უფალო, რა უბედურებაში გადავარდით, რა უბედურებაში გადაგვაგდენ ჩვენმა მამებმა და აანგრიენ ჩვენი ქვეყანა. გვაპატიე უფალო. ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულის წრომითა შენითა გვამხილებ, ნუსა რისხვითა შენითა გვსწავლი უფალო, გვიწყალე უფალო, რამე თუ უძლურნი ვართ. განკურნე ღმერთო, რამე თუ შეგვიწრწუნდა ზვალნი ჩვენი და სული ჩვენი შეწწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქეს უფალო იხსენ სული ჩვენი გვაცხოვნე წყალობისა შენისასა ღმერთო, რამე თუ არ არის ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთშინა ვინ აღიარო შენ. დავშვერით სულთქუმითა ჩვენითა, დავბანოთ მარად ღამე ცხედარი ჩვენი, ცრემლითა ჩემითა სარესელი ჩვენი დავალტო. განრისა გულისხმობითა თვალი ჩვენი, განკუფთით ჩვენ ყოველთა ზედა მტერთა ჩვენთა, განგვეშორენი ჩვენგან ყოველნი მოქმედი უჯილოებისანი, რამე თუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩვენისაი, ისმინახ უფალმან ვედრებისა ჩვენისაი, უფალმან ლოსვაი ჩვენი შეიწყნარა, ცხვენოდენ და შეწწუნდნენ ყოველი მტერნი ჩვენი, მართლუკუნ იქცე და ცხვენოდენ ფრიად და სტუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და მრავალ ჟამიერ. იქ ზმებოდა დებო ქარი არ არის და დროშა არ მოჩანს. ეხლა ნიკიას გადავხედოთ აგერ. აგერ არის ჩვენი ნიკიაც. კი დაინახოთ შორს დროშა არის, ქარი ფრიალებს ცოტას. ფსალმუნი მერვე. უფალო, უფალო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა, რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელ სათა ღმერთო, პირითა ყმათა ჩვილთა მწოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათვის, რაითამსა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი, რამე თუ ვიხილენ ცანი ქმნულნი თითთა შენთანი, თვარე და ვარსკვლავები რომელ შენ დააფუძნე, რაი არს კაცი რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ზე კაცისა რამე თუ მოხედავ მას, დააკლე იგი მცირედ რაიმე ანგელოსთა, დიდებით და პატივითა გვირგვინოსან ხავ იგი, და დაადგინე იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დაამორჩილე ქვეშე ფერხთა მისა, ცხოვარი და ზროხაი, ყოველივე დაამორჩილე ქვეშე ფერხთა მისა, ცხოვარი და ზროხაი, ყოველივე მერმესა და პირუტყვნი ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენან ალაგებსა მას ღვათასა, უფალო ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და მრავალ ჟამიერ. ფსალმუნი მე-12 ძმებოდა დებო. ვიდრემდის ღმერთო დაგვივიწყებ სრულიად, ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან, ვიდრე ვისთვის დავისხნეს რახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე, ვიდრემდის ამაღლდებოდეს მტერი ჩვენზე და მოიხილე ღმერთო შეგესიმენ ჩვენი უფალო, განანათრენ თვალნი ჩვენი, ნუ უკვე დავიზინო სიკვდით, ნუსა და თქვას მტერვან ჩვენმან, მრე ვეყავ მას, მაჭირვებელნი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიძრა, ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესავთ ღმერთო, იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვრებითა შენითა, უგალობდეთ უფალსა კეთილის ყოფილსა ჩვენსა და ვაქებდეთ სახელსა უფლისასა მაღლისასა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადისა მრავალი ჟამიერ. ფსალმუნი მე-14. უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწო და იქმოდის სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა, გულსა შინა თვისა, რომელვან არა ზაკვაიენითა თვისითა და არსა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისა ზედა არა მოიღო, შეურაცხავს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშ და უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუსოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს, ვერცხლი მისი არა მისცა აღნადგინებად და ქრთამი უბრალოსა ზედ არა მოიღო, რომელვან ყოს ესე, იგი არა იზრას მარად ჟამს. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ. უფალო შეგვიძღალენ, უფალო შეგვიძღალენ, უფალო შეგვიძღალენ. პასელოკი. ფსალმუნი მე-16, ლოსვა მეფისა. ისმინე უფალო სიმართლისა ჩვენისაი, მოხედენ ვედრებასა ჩვენსა, ყურად იღე ლოსვისა ჩვენისაი, არა ბაგეთაკან ზაყვალთა, პირის შენით გარმართლებაი, ჩემი გამოვედინ და თვალთა ჩემთა იხილე სიწრფუებაი, გამოსადე გული ჩემი, განიხილე ღამე, გამომაპკურვე, მე და არა იპოვა ჩემთანა სიცრუე, რაითა არა იტყოდეს პირი ჩემი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთასა, მე დავისვენ გზანი ფიცხელნი, დაამტკიცენ ფეხნი ჩემი ალაქთა შენთა, რაითა არა შემიბრკუმენ სლვანი ჩემნი, მე ღაღად ვყავ, რამე თუ ისმინე ჩემი ღმერთო, მოყავ ჩემ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩემთაი, საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელ იხსნი მოსავთა შენთან ხვდომთაგან, მარჯვენისა შენისათა, დამისევ მე უფალო ვითარსა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარო მე, პირისაგან უხდოთასა რომელი მაჭირვებდეს მე. მტერთა ჩემთა სული ჩემი მოისვეს და ცმელი თვისი შეიყენეს, პირი მათი იტყო და ამპარტავნებასა, განმაგდეს მე და აწ ესე რა მომიცვეს მე. თვალნი მათი ყნეს დადრეკილ ქვეყანას, შემრაცხეს მე ვითარსა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარსა ლეკვი ლომისაი, იყოფებინ რაი ფარულთა, აღდექ უფალო უსრვე მათა, დაბრყორენ იგინი და იხსენ სული ჩვენი, უხდოთაგან მახვილი შენი, მტერთაგან ხელისა შენისათა უფალო, მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მასა და საიზუმროთა შენთაგან, რამე თუ აღივსო მუცელი მათი განძღე შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა, ხოლო ჩვენ სიმართლითა ვეჩვენოთ პირსა შენსა, განძღეთ გამოჩინებისა დიდებისა შენისასა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადისა მრავალ ჟამიერ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. თქვა ძმებო და დებო, ეხლა ფსალმონი პასელოკის უბანია იქეთ. 22, მერე ვთქვათ გოდება მთავრობაზე. უფალმან გუმწყსოს ჩვენ და ჩვენ არაი გვაკლდეს. ადგილსა მწვანვილსა მუნ დაგვამკვიდრე ღმერთო, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგზარდე უფალო, მოაქციე სული ჩვენი და გვიძღოდე გზათა სიმართლისათა სახელისა მისისათვის. ვიდოდი დღათუ შორის აჭრილთა სიკვდილისათა, არა შეგვეშინოს ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩვენთანა ხარ ღმერთო, კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან, ამათ ნუ გეშინის გცეს ჩვენ. განმზარდე წინაშე ჩვენსა ტაბლაი წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასუმელმან შენმან დაგვათრო, ვითარცა ურწყულმან, წყალობაი შენი უფალო, თანამავალ მეყარ, ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა, დამკვიდრება ჩვენ და სახლსა უფლისასა განგზობასა. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალი ჟამიერ. თქვათ ეხლა ძმებო და დებო, ჩვენ ფსალმუნი მთავრობის სამხელად მოგესალმებით 51. მერე ვთქვათ, გოდება მთავრობაზე მოისმინეთ, მიყვარხართ. სალმული 51. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარადღე სიცრუესა ზრახავს ენაი შენი ვითარცა მახვილი აღლესულ ხავ შენ ზაკვაი შეიყვარე სიბოროტე უფროი სახიერებისა და სიცრუე უფროი სიმართლისა სიტყვისა შეიყვარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი ამისთვის დაგამხვა შენ ღმერთმან სრულიად აღფხურას და განგხადო შენ საყოფელთაგან შენთა და ძირნი შენი ქვეყანი ცხოველთაით იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასე და ისინი ოდიან და თქვან აჰა ესე რა კაცი რომელან არ რაყო ღმერთი მწემისა არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი სახლსა უფლისასა ვესავთ ჩვენ წყალობასა უფლისასა მარაჯამ აღიაროთ შენ ღმერთო რამე თუ ყავ და დაუთმო სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ არს წინაშე წმინდათა შენთა დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ გოდება მთავრობაზე უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავალს დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა ყველა ძალოვანი მამხილებინე აღვირში მამები ხვამსაზე და ამსხვრიე მათი სულები აგზნობინე ტანჯო ამირანისა ღალატი ცოლისა ძაღლო რა იყო ვერ გაჩვენდები უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავარს დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა ყველა ძალოვანი მამხილებინე აღვირში მამები ხვამსაზე და ამსხვრიე მათი სულები აგზნობინე ტანჯო ამირანისა ღალატი ცოლისა ღალატი ქმრისა ჩვილთა ტანჯო ოჯახებში მათა და იგზონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა კანდელი უბნელე ცოდვისა ცეცხლი მოხვიე სულებსა მასა ღმერთს განდგომილსა ღვენთე მათი ძარღვევი აბღავლე უფალო მტერი შენი შეგვიბრალე ღმერთო ნუ გტანჯავა მურჯულოთა ქართველთა სული შენი ძალი შენი მოგვეს ღმერთო რათა ასპისცა სული შემუსროს და გადიდე სახელი შენი მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა მათი გაწყვიტე ღმერთო ცეცხლით ჭირით კუპრით დამატლე მათი ნაღვირალი მოდგმა მოუნანიებლისა პრეზიდენტისა მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა დავითაშვილებისა თურნავებისა მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა დანამებისა მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა ტყუილი წონისა მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფისტეხილსა მოდგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა მღვდლისა ტაძრების ბოქრომით ჩამკეტველისა და ყველასა განდგომილსა მართალსა ვინაიდან მოვლენილი არიან უფლით წყემსად ქვეყნისა საქართველოსა რამე თუ იციან ესმით ხედავენ და ჩადიან ბოროტს დალახრე უფალო ყველა უღმერთო ვინც საქართველოს წინააღმდეგ არის წამოსული ყველა უფალო ყველა ფსალმუნი 51. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარადღე სიცრუესა ზრახავს ენაი შენი მთავრობა ვითარცა მახვილი აღლესულ ხავ შენ ზაკვაი მთავრობა შეიყვარე სიბოროტე უფროი სახიერებისა და სიცრუე უფროი სიმართლისა სიტყვისა მთავრობა ამისთვის დაგამხვა შენ ღმერთმან სრულიად აღფხურას და განხადო შენ საყოფელთაგან შენთა და ძირნი შენი ქვეყანით ცხოველთაით იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასე და ისინი ოდიან და თქვან აჰა ესე რა მთავრობანი რომელმან არ რაყო ღმერთი მწემისა არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი სახლსა უფლისასა ვესავთ ჩვენ წყალობასა შენსა უფალო მარადჟამს აღიაროთ შენ. ღმერთო, რამე თუ ყავ და დაუთ მოსახელსა შენსა რამე თუ ტკბილარს წინაშე წმინდათა შენთა. თქვათ ეხლა 10 მცნება მეგობრებო, ამინ ამინ გეხუტუნე, მადლობა, ვადიდოთ უფალი, ვამხოთ ბოროტი. პირველი მცნება: მე ვარ უფალი ღმერთი შენი და რა იყვენ შენ და ღმერთი უცხონი ჩემსა გარეშე. მეორე: არა ხმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი რაოდენი არც ცათა შინაზე და რაოდენი არც ქვეყანასა ზედა ქვე და რაოდენი არც წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა დაყვანისცე მათ, არც ამსახურებდე მათ. მესამე: არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა. მეოთხე: მოიხსენე დღე იგი შაბათთაი და წმინდა ყავი იგი, 6 დღე იქმოდე და ხმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე შაბათი არს უფლისა ღვთისა შენისა. მეხუთე: პატივი ეცი მამასა შენსა და დედასა შენსა, რათა კეთილი გეყო შენ და დღეგზელ იყო ქვეყანასა ზედა. მეექვსე: არა კაცკლა, არა იმრუშო, მეშვიდე მერვე არა იპარო. მეცხრე: არა ცილისწამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა ცრუითა. მეათე: არა გული გითქუმიდეს ცილი ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქუმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა, არცა ყოვლისა რა იყოს მოყვასისა შენისა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასაც, არაფერი სხვისი არ უნდა გიზრახოდეს გული სხვისთვის, არაფრისთვის. საკუთარი ვიკმაროთ, ვიშრომოთ, მოგცემს უფალი ყველაფერს, გავერთიანდეთ, ამოუდგეთ ერთმანეთს გვერდში, გადავარჩინოთ ქვეყანა, ხალხო, თორე ესენი წალეკავენ. ამგენის ღმერთი არის ფული ამ მთავრობის. უნდა გავერთიანდეთ, აუ ღმერთი არ მიგვატოვებს. სადიდებელი ვთქვათ უფლისა, ფსალმუნი მე-60. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩემისაი, მოხედენ ჩემსა ლოცვასა, კიდითგან ქვეყანისა შენ და ღაღად ყავ მოწყინებასა გულისა ჩემისა, კლდესა ზედა აღმამაღლე მე, მიზღოდე მე, დაიყავ ჩემ და სასო, გოდონ მტკისე წინაშე პირსა მტერისასა, დავიმკვიდრო საყოფელთა შენთა მარად ჟამს, დავეფარო საფარველსა ფრთეთა შენთასა, რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩემთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშთა სახელისა შენისათა. დღითი დღე შესძინე მეუფესა წელიწადნი მისნი, მიდღემდე ნათესავითი ნათესავად, დაადგრების მარაზიამ წინაშე ღვთისა, წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი, ვინ გამოიძიოს იგი, ესრეთ უგალობდე სახელსა შენსა მარაჯამს და მიქცნე ლოცვანი ჩვენი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. ფსალმუნი 66. ღმერთო გვიწყალენ ჩვენ და გვაკურთხვენ ჩვენ, გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალენ ჩვენ. ცნობას ქვეყანასა ზედა გზაი შენ და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი. აღგიარებდე შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდე შენ ერნი ყოველნი, მხიარულ იყვნენ და იხარებდნენ თესლნი, რამე თუ განსაჯნე ერნი სიწრფუებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღგიარებდე შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდე შენ ერნი ყოველნი, ქვეყანა მან გამოსა ნაყოფი თვისი. გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო, ღმერთო ჩვენო, გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო და ეშინოდნენ შენგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. გალობაი აღსავალთაი. 133 ფსალმუნი. აჰა, აკურთხებდით უფალსა ყოველნი უფლისანი, რომელიც დგას სახლსა უფლისასა, ეზოთა სახლისა ღვთისა ჩვენისათა ღამესა აღიპყრენით ხელნი თქვენი წმინდად მიმართა აკურთხევდით უფალსა გაკურთხონ შენ უფალმან სიონით, რომელმან ქმნა სანი და ქვეყანისაი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწთა მარადის და მრავალ ჟამიერ. ალილუია, 135 ფსალმუნი მეგობრებო. დიდება უფალს. აღუვარებდით უფალსა, რამე თუ კეთილ, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. აღუვარებდით ღმერთსა, ღმერთთასა, რამე თუ მარად ჟამს არის წყალობაი მისი. აღუვარებდით უფალსა, უფალთასა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. რომელმან ქმნა საკვირველი დიდიდნი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. რომელმან ქმნა ცანი გულისხმისანი, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. რომელმან დაამტკიცა ქვეყანაი წყალთა ზედა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. რომელმან ქმნა ნათელნი დიდიდნი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. მზე მფლობელა დღისა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. მთვარე და ვარსკვლავები ხელმწიფებად ღამისა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ძმებო და დებო, აბა დროებით მიყვარხართ. შევხვდებით კიდევ უფლის წყალობით. ყოველდღე ვართ ჩვენ ქალაქში. გავერთიანდეთ, გამოდით, გადავარჩინოთ ქვეყანა. ჩვენი მთავრობა ფულით იმართება, მაგენის ღმერთი არის ფული. ჩვენი საშველები არიან მაგენი, ოღონ უნდა გავერთიანდეთ. გაიგეთ ეგი. დროებით მიყვარხართ. მადლობა უფალს ყველაფრისთვის.